თანამდებობრივი არის ზემოდამალვა? არა. ანუ არა აქვს განსხვავება აქ პირველია თუ მეშვიდეა. თუ კი შენ ამას გამოთვლი, ხდება რომელი რა ინტერესი უნდა დაიკმაყოფილო. ანუ ერთიანობაში მუშაობით მიიღწევა აი აქ მივიდი ერთიანობით, მოქმედების ერთიანობით. ანუ კი ამის მიხედვით ვაბალანსებ. დიახ. შენ თუ მაგალითად სიტყვაზე ვამბობ, კრეატივს და შემეცნებას არ იკმაყოფილებ, გადადებული გაქვს რა და მარტო კი სიყვარულით გიყვარს, აუ რა საყვარ, ბუნებით რა კარგი ადამიანია, მაგრამ ხუაზე ხარ. ეს აქ არის, აი ამის ბრალია ცენზურის. ან აქ შენ გაქვს მინუსები, სულ ბევრი რა, ან პლუსები, ანუ ეხლა ერთის მოკლედ მინდა რომ აღვნიშნოთ იმაზე, აკრძალვებზე და ნებართვებზე რა. ზოგიერთს გონია რომ ეს ცენზურის აპარატი ხომ მხოლოდ აკრძალვებით არის დაკავებული და უგზავს ყველაფერს, ანუ ბევრს ვთქვამს რომ არაფერი არ მაქვს ჩემთვის აკრძალვულიო რა და სამაგიეროდ რომ გავსაუბრები ვარ, ისეთი რაღაცა ნება დართული, ერთი რაღაცა ისეთი გაპლიგუსებული, რომ შენ ის ნიშნავს რომ 100 რაღაც კონდეს აკრძალული, ანუ ცენზურის აპარატი მუშაობს როგორც ნებართვებით, ასევე უარყოფებით, ანუ ნებართვებს რაც გაძლევს და რაც ნებადართული გაქვს, ისიც ცენზურის აპარატი ამასაც უნდა დააკვირდე ადამიანი აუცილებლად და ეს სამუშაო პროცესია. ეს არის სამუშაო პროცესი, ჩვეულებრივი, ამას სჭირდება ისეთი მენეჯმენტის შექმნა, რომ საბოლოო ჯამში შენი მრჩეველი, შენი შინაგანი მასწავლებელი, ანუ შენი თავის მასწავლებელი შენთან უნდა იყოს. შეიძლება გაჩვენოს სხვა, როგორ უნდა მიხვიდე აქამდე, მაგრამ ეს შენ უნდა გახდე.